პრემიერ-მინისტრის, მისი გუნდის თავდაცვის ძალების მეთაურის, ამიტომ კიდევ ერთხელ მადლობა კიდევ უჯარისკაცს საქართველოს თავდაცვის ძალების მადლობა უთხრა. ეს არის სამხედროების კვირათასობით წელია თაობიდან თაობა ღირსეულად საკუთარი ქვეყნის წინაშე. აქ ვარ. ვემსახურები საქართველოს. დღეს მესამე ქვეითი ბრიგადისთვის მნიშვნელოვანი დღეა. ულოცავ მესამე ქვეით ბრიგადას დაავადების დღეს. თითოეულ ჯარისკაცს უსურვებ წარმატებას, ვინც აზეიმოთ დადოფიცი და დარწმუნებული ვარ იმ ყველა სიტყვას შევასრულებთ, რომლებიც ბისის დროს წარმოთქვით. დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, რომლებიც მონაწილეობას მიიღეს ამ პროცესში. ყველა მესამე ბრიგადელ სამხედრო მოსამსახურეს მიულოცე აღნიშნული დღესასწაული. მინდა მადლობა უთხრა იმ სამხედრო მოსამსახურეებს, ვისაც ამ ბრიგადაში უმსახურია და მნიშვნელოვანი წვლილი შეუტანია ბრიგადის აღმშენებლობაში. ამავდროულად ქედი მინდა მოვიხარო იმ სამხედრო დაღუპული სამხედროების წინაშე, ვინც მესამე ქვეით ბრიგადაში მსახურობენ და აღარ არიან. ასევე მნიშვნელოვან თარიღად შეიძლება ჩაითვალოს დღევანდელი დღე, რადგან მესამე ქვეითის და მეორე ქვეითი ბრიგადის წევანდელმა სამხედრო მოსამსახურეებმა დადეს ფიცი. ულოცავ აღნიშნულ ფიცის დადებას სამხედრო მოსამსახურეებს და უსურვებ წარმატებებს სამხედრო და პირად საქმეში. გილოცავთ ფიცის დადების ცერემონიას, იუბილეს გილოცავთ. ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, რა თქმა უნდა, ეს თავდაცვის ყველა სფეროს განვითარება და ჩემი შვილის გადმოცემით ისეთი პირობებია დღეს ჯარში, მე თვითონ გახარებული ვარ ამ ყველაფრით და მიხარია რომ ქვეყანას ჰყავს ძლიერი თავდაცვა.